ისე ვარ მიჩვეული იმისთვის რომ ვერ წარმოვიდგენია სხვა ცხოვრება. ფანატიკოსები რო არიან, აი ეგრე ვარ ხევსურეთს ისე მიყვარს. ცუდი ადამიანიც რო იყოს აკრომოდის, რაღაცა ვერ იქცევა ცუდად, იმიტომ რომ რაღაც თქოს მთები არ გაძლევს მაგის საშუალებას. უბატონო ქვეყანა ხევსურეთი. ბატონები მგზარი ხო? ბატონები მთები აქვს მარტო. მგზარი ვარ, კი. ბატონებს ხევსურები ვერ იტანენ. ეგ არის როგორც დედის გინების თოლფასი. უი, რას ამბობთ? უბატონო ქვეყანა ხევსურეთი. ქიზიყი საქართველოში და ხევსურეთი. სადაც ბატონი არ ყავდა. ანუ ეს არის მუცო ერთადერთი. მიცუ. მიცუ ეს ძველი. ძველი არა, რუსები რომ შემოვიდნენ 17-ის ბოლოს. შეგვიცვალეს სახე, ჩაწერს არასწორად ან შემთხვევით ან ხო მე ხო მიხდი როგორ ხო მე რე კომუნიზმი საქედან გადასახლება და გააკეთა რუკები რამეები და მსოფლიო გაიცნო ესე არ და თქვია მიცვალო და იმიდან ამოუწია ეხლა დაცვას არქივიდან სამედოფლო ციხე-ქალაქი მიცუ ანუ მიცუ არის ერთადერთი სოფელი მთელს ხევსურეთში რომელიც წერს არ დაუპირდება სოფელს დაიმორჩილებიან და ამონებდი და ახლეინებდი ხარკს გადასახაც ხოდა მიცუს არ გადაუხდი არასოდეს ამ საზღვარზე იყო ხერხემალი მიცუ ხო ამის ხარჯზე აშენებული ყველაფერი ხო მაგრამ თქვენი ეს თქვენი ციხესიმაგრე მიცუს თავარი ციხესიმაგრეც არ იყო თქვენი ძალა მგონი არა ექტერი არასოდეს ვერ მოვიდა ხო ვერა და ზევიდან ეს ამ მონგოლები შემოვიდნენ რომ აიც მე აი მათი გამოსლემანა ჩეჩენი გუშაძის გამოსლემანა მე დაიწყო აი აქ საზღვარზე მოვიდნენ და მიტრიალდნენ უკან ახლა შეიძლება აეღოთ, მაგრამ ბრძოლის უნარ დააკარგინებთ. ხო. ანუ თქვენი მთავარი ეს ის უბატონობის მიზეზი ეს თქვენი უსაზღვრო თავისუფლების სიყვარულია? ხო, სხვას როგორ დაემორჩილები? არ დაემორჩილები სხვას, არ დაემორჩილები, როგორ დაემორჩილები? აქ ფულით არის სასუღრებოდა ადამიანი, სიმდიდრით ან ქონებით ან რაღაც თავის კაცი ადამიანური. პირველი ადამიანი თასდებოდა ქალერძალში სანდო პატიოსა, პირველი სიტყვა იყო ქალერძალში სანდო. კაცში? და კაცებში ეს ვაშკაც უნდა ყოფილიყო და ვინც მელა არ იყო და ქალძალში, სოფელში რაღაც უდათ არ იყურებოდა ეს კაცი იყო. ერთადერთი ოჯახი თქვენ ცხოვრობთ ხო მუცოში? მე დავბრუნდი. ხო. დაიცალე სოფლი. ხელსული წესი არ არის მანდილოსენ სინციარული. მართლა? ძველად. აბა თუ იცი რატო? რატო? რამე პერიოდში მოსულა გაზდაეცვა. ხო, აა. აი მაქისტებს ქონდათ ესეთი წესი, მანდილოსანს, მანდილოსნის გვერდზეც, საკუთარი იმ ძმაცრო ყოლ და მოკლული მანდილოსნის გვერდზე. არაფერს არ უზამდა. არც ხევსური. ანუ სისხლის აღება. არ შანსი, აი იერას, იერას არ ამოწევდა. ქალთან. მანდილოსანთან. არც ხევსური, ან ომირო იყო სოფელში. ხო. აი მანდილოსანს ეს ხელი წაგევლო, გაწი, გასაწევა და სკი რო წაგევლო, ხელი ძმანკლავდა საკუთარი. მართლა? კი, იმიტომ რომ იმისი გვარი. ხო. იმ სიცხეს მანამისოცხელ ვერ მოიხსნდა. თელი ცხოვრება გაყვებოდა, რომ აი მანდილოსან შეეხო. ერთი თავის გამართლება ჰქონდა, რომ ცოლად მინდო, მოტაცება მინდო და ამ წაყვანს მეუღლეთ მინდო და რა. ხო. აი გამართლდი მაგით თავს. აუ, ეს რა სიგიჟეა, მე აქ რო ვიყავი პირველად, ჩხში ჩავარდი. მსგავსი არაფერი. ეს იყო პირველი გალავანი, აი. აი ეს. ხო. რომელიც ამიშიგნი დაუძახებლად დაუძახელებ, ამის გადმიბიჯება არ შეგეძლო. ვა. და ეგ მე დაუბრუნდიო, საიდან დაბრუნდით? გამარჯობა. 72-ში წავა გადავიდნენ ჩენები. ხო. გადასახდნენ რა, დაიცალა მთლიანად. ხო. მე რაღაც ისეთი სუნი ჩატყდა ვითომ 59 წელს ვიღაც აიღებდა რესტავრაციას გაუკეთებდა მას სოფელს და სადვე წავიდე? როგორ სამიტა? გასადა? მინდაბე. აკ? ხო. მოკლედი გიყვარს. ხო და დაბრუნდი მაგიტომ რა. ერთადერთი კუთხე ხალხი ხევსურებს რომელიც ფიზდებდნენ ან გამარჯვება ან სიკვდილი. ერთადერთი ხევსურს არ შეეძლო მეფეს, აი მეფესთან ერთად შეეძლო მოტრიალებული ომიდან. დანარჩენ თუ მოტრიალდებოდა სოფელში აღარ მოვიდო და თვითონ მოვიდო და თვითონ მოვიდო და კი არა თავის გვარი იმაში კრებაზე ან რა იყო თემზე აღარ დაჯდებოდა იმათი უფროსი იქ იმ უფროსებთან ვერ დაჯდებოდა აი იქ დავიბადე განახლდა აი სუზემოთ აგე ხეები როა
იმისი თე რაღაცი ბალახები როცა ანუ სახში გაგაჩინათ ხო რა სამრელოში ყველა სახსენო თავის სამრელო რა მანდილოსანი თავის ამბავ რაღაცის თავის ისენი შეხონდა მოვლენები მაშინაც იგადიოდა ხო მანდილოსანი ძალკე ცხოვრობდა და შედია სახს ხონდა სამრელო სახლის ხონდა სამრელო ან ორ ოჯახსან ერთ ოჯახსან შეიძლება სამოჯახ ხალხადეთ როცა მისი ხო რა ოთახში ხო ხალხა წესი როცა ხონდა მანდილო ხო შობიარების დროს ენი დროს სამრელოში გაჩნდით. კი. და ბებიაქალები მეზობლები იყვნენ? ხო, რა თქმა უნდა. და მე მახსოვს პირველი ის დიდაშვილი იქ ზემოთ, ზემო აიც ზემოთ ცხოვრობდნენ და ხო და როდის ნახავ მეთი ბავშვი ვიყავი და მე ვიძაჩემ მოვიდა აი მგორზე ამოჩნდა და იქ რაღაც დაიძახო ვერ გავიგე და მე მამაჩემი შემოტრიალა და თქვა რომ გაუპულავი ბავშვი. ის ტკივილი, პირველი ჩემი ტკივილი იყო. სიკვდილთან პირველად ახლოს. ხო, პირველი აი ტკივილი რა ეხლაც მახსოვს ის რაღაც. ხა აი რაღაც რო გაგერჭო გულში პირველად რომ მითხრეს რომ აქ ადიო მეთქი თქვენ ხო არ გაგიჟდით მართლა აქ რა ახლა ფორმაში ხარ მაგარი ხო ძალიან მაგარი და ვიფიქ ახლა ახლა ჯერ საზღვარი ლითონიასაც დაიპყრობ შენ მე თქვენებით არ მიყვარს მაბატი არც არც აბარა თუ თქვენ არ ხართ ბატონო ნუგზარი მე რატო ვარ თქვენ კი აი ესე ჩაგრავდნენ გონი ხან ჩაგრავდნენ ვა ხელსურებს არ მოწოს რა ვინმე რატო იძახი მაგას აა ბიჭო სიმართლე უნდა თქვა მეთქი რაც მაგრებია მაგრებია ფშავლები მაგრებია კი ფშავლები ძვანები ხელსურები ანუ ეს არის სადაც არის აი ზედი სუ ფეხით არის აი ეს გაფუჭებელი ამას ხო იცა ეს კიბისებული ხო პირამიდისებული სახურავი კი და იმაზე არ მოდენ ჩამოვიდნენ და ჩავი და ჩაინგრა. იქ თავის მაქალები და რაღაცა. აი ახლა ნახე. არც ერთ თავის ქალ აქ რომ მოვიდი თვითონაცალში იყო 1 და 10. ფეპში თავისუფლება არ არის, ხო არ ხათო. შატლში ყოფნის დროს შევესწარით გადაღებებს. მე მეგონა ფილმს იღებდნენ და აღმოჩნდა რომ სპეციალურ ვიდეოს უძღვნიან შატლის კარაქს, რომელიც 20 წელზე მეტია არსებობს ქართულ ბაზარზე და უფრო მეტიც არსებობს ISO სერტიფიკატით. დავიდა. რა უნდა ვიცოდეთ კარაქ შატილზე? მზადდება ნედლი რძისგან, აქვს ბავშვობის გემო და უკვე 20 წელია არ ღალატობს ხარისხს. მახსოვს მთები. ჰაერი. გაჯერებული წარსულით. ბავშვობით. ყოველი დილა უბრალო და ყველაზე ნამდვილი. ყველაზე სუფთა. ქრწნო შეხებას შენთვის უბრალო თავისუფალი სულ გახსოვს სულ შენთანა არე ვიწყებ ეს შენ ხარ ეს შენი ისტორია შატილის გარაკი გემო რომელიც ბავშვობას გახსენებს შერა ლამაზით მომწონს
მადლობა. მარგარეთ, მთაში აქ ხევსურეთში ძალიან დიდი მნიშვნელობა ქმებს, ხო? დიახ. დიდი მნიშვნელობა აქვს ძალიან. მაგრამ უფრო ადრე იყო ხოლმე ისე, რომ როგორც იყო წესი და ტრადიცია, იმის მიხედვით ქონდათ ხოლმე ქალებს თმა, ვარცხნილობა. ანუ? აი მაგალითად ძველ დროში რაც უფრო მეტ ნაწნავს გაიკეთებდნენ, უფრო კარგი იყო და თან ისე იკეთებდნენ, რომ შუბთან ისე იმაგრებდნენ, რომ ჯვრის ფორმა მიიღო. ხო. მერე უკვე შეცვალეს ეგ წესი და ქერა და თეთრი გოგოები უფრო ის იყო, რა ქვია, მოსაწონი, ასე ვთქვათ, რა ესეთი ტენდენცია დამკვიდრდა ხევსურეთში და მერე დაიწყეს თმის გაღიავება. ნაცარტვალს ეძახიან, ნაცარს ხსნიდნენ წყალში და იმით იბანდნენ თავს და ესე იღიავებდნენ, იქერავებდნენ თმებს, ძაფებს ღებავდნენ მცენარეები. აა, რითიც მერე ამ კაბებს კერავდნენ. კი, რითიც კაბებს კერავდნენ და ქსოვილებს ამზადებდნენ, ყველაფერი იყო ადგილობრივი მცენარეებისგან შეღებილი და დამზადებული. და ქალი ამ კაბას, ანუ ამ სპეციალურ სამოს რო უკერავდა მამაკაც თმებს, თავის თმებსაც შიგნიდებდა, ხო? კი, პატარა ნაწნავს იჭრიდა და ზედაკერებდა თავისი სატრფოსთვის, სიყვარულის სიმბოლოდ. კაი რა. დიახ. ანუ თმას ამ ხალხის მნიშვნელობა ქონია. კი, ძალიან და აი გარდაცვალებისას, როდესაც მეუღლე გარდაეცვლებოდათ ხოლმე, მაშინ ნაწნავს იჭრიდნენ და ატანდნენ თავის მეუღლეს საფლავში. საფლავში, დიახ. და ეს რა სიყვარულის დასტურად? ესეც რაღაცა ალბათ ერთგულების სიყვარულის სიმბოლო იყო, რომ უდამ ერთად იქნება. ხო, რაღაცა თითქოს ამბობე, რომ ვირტუალური ერთგულების ფიცი იყო. დიახ, დიახ, აი ზუსტად. ანუ თუ ნაცნავს შეატანდა გარდაცვლილ მეუღლესო, ეს ნიშნავდა იმას, რომ მას უერთგულებდა ბოლომდე. დიახ, ნამდვილად. რამაგადია. ხევსურეთ ჩვენს გარშემო ვერ წარმომიდგენია. გიჟდება ხა ხევსურეთ? გიჟდები, კი, ძალიან მიყვარს ყველა სოფელი. და მე მგონია, რომ ხევსურეთისთვის ძალიან ბევრი რამე გაკეთებული. არა, ყოველ შემთხვევაში ვეცადე, რომ ბევრი რაღაც გამეკეთებინა. და მომავალშიც მინდა, რომ კიდევ უფრო ბევრი რაღაც კარგი გავაკეთო ჩემი კუთხისთვის. მოდი მეც გავაკეთებ ახლა. ეს მე ბოლოს თავში ესე დავდებ. უნდა ბაწუხებთ ცხოვრებაში. ის რომ მოვლილი არ არის მაგალითად ესეთი ხედით სოფლები. სწორია. ეგ მაწუხებს ხოლმე მე. შენ რა ყოფილიყავ ეს გადაცემა არ გამოვიდოდა. მადლობა მიხარი. ძალიან მიხარია. კვირილას შეიძლება ადამიანის ცხოვრებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდეს. რატო? ჩვენ ხო ჩვენ ყავილები გვაქვს. ბედი უნდა ყველაფერს მაგალითად იმასაც, რომ გვირილის გარდა ყოველ ვერ ვიპოვოთ. მოკლედ, გარემოებებს აქვს მნიშვნელობა, რა, როგორ ხარ და თავს როგორ გრძნობ, რა. ანუ ამ გარემოში თავს ხვანაირად გრძნობ.
იყოთ ჩემგან კონდეს შეყვარებულები. სულ რომ შეყვარებული იყო და სულ რომ ბედნიერი იყო. სიყვარულო, ძალიან დიდი მადლობა ნახეთ. რასიგიჟმა ჩუკამ უბრალოდ ვიცი, რასაც მჩუქნიდა და ამიტომ ეს ისე არ შევკივლე როგორც პირველად შევკივლე რომ მითხრა რომ ჩუქნიო. ეს გააკეთა მარგარეტმა მისი ხელით. მას აქვს ესეთი სახელოსნო პატარა და ესეთ ნივთებს აკეთებს ხელით და მარგარეტის გვერდს განახებთ ახლა ჩვენ და შემდეგ უნდა შეხვიდეთ და თქვენც უნდა შეუკვეთოთ და გქონდეთ ესეთი სასწაული შეყვარებული. არა მხოლოდ სხვადასხვა რაღაცებსაც აკეთებს. თავსი რომ ნახეთ ახლა წრემინდა აკო და არტყა რომ ანახო ადამიანებს რამდენი ჩვენს მაყურებელს რამდენი ტურისტი იყო გუშინ აქ სხვადასხვა მიზეზით მოსული სხვადასხვა ქვეყნებით ძალიან მეცინება ახლა უკვე. დილში დავის. გამარჯობათ. დილში დავის. აბა რომ დილით აქ რომ იღვიძებთ, ამ თებს რომ უყურებთ. ძალიან სასიამოვნო არის. მე მგონია რომ ბევრად უფრო პრივილეგირებულები ხართ, ვიდრე ჩვენ ყველა სხვა დანარჩენი. რომელსაც ეს არ გვაქვს. მადლობა დიდი. მადლობა გაიხსენეთ. ძალიან მაგარი იდეა იყო აი ეს გეს ჰაუსი აქ რო ჩადგით. ეს რა ფარ ყოფილიყო აქ არასოდეს არ ამოვიდოდი, მე და ალბათ ბევრი. შეცვალა რამე ამ გესტ ჰაუსმა აი ამ სივრცეში. კი, შეცვალა სხვათა შორის ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ადრე წლების წინ აი არდოტში ალბათ ერთი მანქანა თუ იყო. აი საფხულის განმავლობაში ალბათ მანქანას სულ რამდენიმეს ვხედავდით ხოლმე და ეხლა მოძრაობს ხალხი. ეს იდეა ლევანის იდეა იყო თავიდან. თქვენი შვილის. კი, ლევანი. სწავლობდა მაშინ მეორე კურსზე იყო და რაღაცა მოისურა რომ ეს დაგვეწყო და მაშინ ამდენი საშუალება არ იყო რომ მთლიანად თვითონ დაგვეკეთებინა რა. და დაწერა აწარმოეს საქართველოს რომ არის გრანტი აიღო 10000 ლარიანი კარგად მახსოვს და თან მეორე კურსზე ისეთი სტიმული იყო მაგისტრის გადავირიეთ ყველა და ეს ძველი სახლი არის პირველი სართულიც არის ზემოდან მქონდა კრიშაში ერთი ოთახი მარტო შიგნიდან ასასვლელი ესე მოკლედ გვეგონა რომ კაი მაგარი სახლი მქონდა მაშინ და ხო და მე მოხსენით ის კრიშა დავადგით ეს სამი ოთახი მარტო მეორე წელს შევხედით რომ რაღაცა თითქოს გაორმაგდასავით ანუ თუ იყო 110 კაცი მე გაჩნდა 30 ვთქვათ ესე რომ შევადაროთ რა და მე დავადგით უკვე 4 ოთახით მე გამოჩნდა რომ რაღაცა მოდის ხალხი დაინტერესდა უფრო უცხოელები ძირითადად მაინც მე შენობა გავაკეთეთ წელს უკვე იქით შენობაც ამუშავდა წელს არ ვემდურით ახლა როგორც ესეთი მუშაობას ზურა რომ არ გაგეკეთებინათ ეს ყველაფერი რა აქ არდოთში რამდენი კაცი იცხოვრობდა ერთი ოჯახი? თქოს გარდა რამდენი კაცი იცხოვრობდა? ჩვენ ზამთარში ორი ოჯახი ვრჩებით არდოთში და ზაფხულში ამოდის 3-4 ოჯახი 4-5 თვით დაახლოებით და ну ახლა ეს რო არ გამეკეთებინა მე როგორც ხედავ ყველა სტიმული მიეცა და დაიწყო ახლა სასტუმროების ჩვენ მომოვალწეს სავარაუდოდ 4 სასტუმრო იმუშავებს კი არდოთში. გუშინ საუბრობდით საღამოს ვახშამზე ხევსურულ ტრადიციებზე. არა რა არის ისეთი რაც შენამდეც შემორჩა, აი თქვენამდე მოვიდა. უფროს უმცროსობა აქ მეტად ფასდება. უფროსი რო შემოდის, ეხლაც ფეხზე უნდა ადგეს უმცროსი ან ადგილი დაუთმოს და ეს ელემენტარული ძილობაა ჩვენთან და ასევე არის ალოცავების რწმენა არის აქ ძალიან დიდი იყო ეს ადრიდანვე და დღემდე გამოყვა
სალოცავები ყველა სოფელში დღეობები ტარდება და ყველა მიყვება ამ ლოცვას და საკლავები იკულება როგორც ადრე იყო ისე ვისია. ბარში წასვლას რაც შეეხება ხო მე 7 წლის ვიყავი რომ მამაჩემა მანქანა მანახა ჩამოყვანა შატელშიც არ იყო მაშინ გზა შემოსული 77 წელში თუ 16-ში დაახლოებით და მაშინ ნახე პირველად მანქანა 7 წლისან და ბარში სადღაც ხო 15 წელს ვიყავი რომ წავედი პირველად, მაგრამ აღარც ეხლა დავდივარ ბარში. რატო? ეს არის ბარში. არ ყვარს. წელს. ხმაური არ. ზამთარში არის ძალიან და ზაფხულში ძალიან ცხელა. ვერც სიცხეს ვიტანა, ისე ვარ მიჩეული მთას რო რა ვიცი, მე ვერ წარმოვიდგენია სხვაგან ცხოვრება. ჩვენ ხა აგვისტოა მაყურებელმა რომ იცოდეს ეს გადაცემა აგვისტოში ჩავწერეთ, იმიტომ რომ მერე შეიძლება რომ ვერა მოვსულიყავით, ანუ რაღაცა მაინც თავდარიგი დავიჭირე და გუშინ ღამის ეს შემცივდა რომ მიუხვდი რა ეს ტემპერატურა აქვს დაახლოებით როდის? საფხულში თითქმის საღამოს მაინც ესე გცივა, ანუ მაიკები ნაკლებად გვაქვს, იმიტომ რომ თითქმის არ გვიწევს ხოლმე მაიკებიშაც. უკლავ. ორი კვირა რაც უკვე საღამოზე ცეცხლს ვამთებთ, ხოლმე ფეჩს ვამთებთ რა. 2098-ზე არის და მაღალზე ვართ შესაბამისად ცივა წელი. აი ეს მთა თქვენთვის რას გარა არის ისეთი ამ თაში რაც არ არის ბარში? არც თავისუფლება პირველ რიგში ჩემთვის. ახლა მე აქ დაბადებული ვარ და 53 წელი აქ ვცხოვრობ. ხო. ხოდა რა ვიცი, ჩემთვის ეს ყველაფერია თა რა. თავისუფლება არის, შენია, შენა დაგიქვამ, რომ როგორც მშობელი, როგორც შვილი ისე გიყვარს, მიყვარს მე მაგალითად ეს ადგილი და აი ჩემთვის ბარში მაგალითად რაღაცა ბევრი ცუდი არის ბარში, ანუ ბევრი ცუდი აურა გვხვდება, ბევრ ცუდ ამბავს გებულობ. ხა. ნეგატივი არის ძალიან ბევრი და თაში უფრო ნაკლებს გებულობ, ანუ თუ ინტერნეტში არ შეხედე არაფერს არ გაიგებ. ხა. ცუდს. შესაბამისად შენი საქმე გაქვს და სხვის არც საქმეში ერევი, არც პრობლემებს გებულობ და ნაკლებად ნერვიულობ, ანუ. ხა. ჩემთვის მაგალითად ესე არის, რომ უფრო ნაკლები ცუდია თაში. ხალხიც რაც არ უნდა ცუდი ადამიანიც რო იყოს მე ესე ვფიქრობ აკრომოდის რაღაცა ვერ იქცევა ცუდად, იმიტომ რომ რაღაც თქოს მთები არ გაძლევს მაგის საშუალებას. აი ჩემი აზრით მაგალითად ყველა ხესურისთვის ეს მთა ალბათ მისია ხო, რაღაცა ყველას ესეთი შეგეძნება. ყველა თავისა დაიქოს ალბათ, ვინც მოდის და ვინც დადის, ანუ უყვარს მთა. ხო აბა. თქვენ თვითონ ამ ტურიზმს, ამ უცხოელებთან კომუნიკაციას სწავლობთ ნელ-ნელა? ვაი მე და ჩემი ინგლისური cheese და bread. მეტი არაფერი არ ვიცი. ხოდა ეს დინერიც ვისწავლე როგორც. დანარჩენი დათვლა ხო ათამდე ვიცი მარტო და ხელებით უწერთ. ხო, ლევანი როცა არ მყავს, ანუ როცა პროდუქცია წასული. როცა ლევანი არის სახლში, მაშინ კომუნიკაცია მაგას აქვს, ერთად განთავსების პრობლემას ეგაგვარებს ხოლმე და. გახსოვთ ვინმე განსაკუთრებული სტუმარი? ვაი, მე განსაკუთრებული ბევრი ძალიან. ბევრი ძალიან. ქართველებიც სხვათა შორის ძალიან კარგები არიან, ანუ ანაკლებად დადიან. წელს უფრო დაიწყეს გააქტიურდნენ სიარული რაღაცა კუთხეების ნახვა ალბათ, იმიტომ რომ წინა წლებში შარშელ მაგალითად სულ რამდენიმე ადამიანი იყო ქართველი, ძირთადად უცხოელები მოძრაობენ. და ბევრი დადის ძალიან უცხოელი, უფრო გერმანელები, პოლონელები, უფრო მეტი. და შოქში არიან ამას რა უყურებენ? ხო, ძალიან მოწონთ. მაგრამ ყველაზე მეტი ემოცია ის, რა ერქვა, ლევანი რო იყო წინაზე. ხო, ცრემლები წამოვიდა ის რო მოვიდა ამ ქართველი. ხო. კი, ქართველი ძალიან კარგი ადამიანი, ასტუმრა. ძალიან იტირა რა დაინახა. ხო, ეტირა და. ეს სად მოხდიან? რა ვნახე? ამდენი ხანი რო არ ვიცოდიო, რა ვიცი, ესეთი ემოცია არავის არ გამოუხატავს. რაღაცა ისეთია, დადებითი ემოციები თვითერთები, როცა მოდის ადამიანი და დედა ის აქ რა გაგიკეთებიათ და ყოჩაღ და რაღაც, შენ ხო ადამიანი ხარ და ქსიამოვნებს თავისთავად რაღაცა რაღაცა დადებითი და კარგი. ჩვენ ხო ყველა ჩვენ დოვლათებს ვქნით. თქვენ ხო ხა არდოტი პოპულარული გახადეთ. ასია. ჩვენ რა ეს დასარჩენი არ ყოფილიყო არდოჩი ხო არა მოვიდოდით, ხა ამ ხელაგზას არ გამოვივლი თუ ღამე არ უნდა დავრჩეს, არ არის შატილი, შატილში მარტივად მიდიხარ. და ეს ძალიან დიდი გზა აქამდე, აქ დარჩენა ყველა შემთხვევაში გიწევს. კი. დათვიდინა ხავთ ხშირად? ვაი მე ბევრჯერ. ბევრია დათვიდა. მაისში ორი დათვიდა ვინახე დილას რო გამოედის კონელთან და გავსულიყავი. გავედი იქ რაღაცა უცხოდ მომხვდა ცოტა. მერე დურბინით ვიყურებ ორი დათვი. უსტე უკივლე და არაფერი რეაქცია არ ქონდათ, მე მოსწინდა და წავიდნენ თვითონ. და წარმოიდგენი გერმანელი ბერლინიდან რა ჩამოდის და დილით რა იყურებს.
I'm going to go to the house.